წინა პანდემიის დროს კი შეგვეხო. მე რა შემეკითხო, ყველასთვის უნდა იყოს, მაგრამ ეხა თუ ესე პროგრამა, ნუ რას ვიზამთ. ماشي მეტი გამოსავალი არ აქვს. თორე შარშან ძალიან კარგი იყო, მე პირადად ძალიან მას მეკითხა. ყვა ყოფილი ვიყავი, რა ვიცი, წელსაც ხოთაშორის იმედი მქონდა. Maar რა ვიცი, ნახოთ რა იქნება ყოველ შემთხვევაში. ჯერ ხომ არ გასულა ეს პანდემია, მაინც უჭირს ხალხს და მგონი საერთოდ უნდა დაფინანსდეს, იმიტომ რომ ჯერ მარწუხებშია ქვეყანა და არა აქვს საშუალება იმის, რომ თვითონ გქონდეთ რაღაცის გადახდის საშუალება. მე ასე ვფიქრობდა. დიდი ოჯახი ვართ, 800-ი ვართ ოჯახში, 4 ბავშვი ყავს და წაადგა, რა თქმა უნდა, წაადგა. კარგია თუ ისე ვისე იქნება. ჩვენ ვართ სოციალურად დაუცველები და იქნებ შეგვეხოს ჩვენ, რა ვიცი. ძალიან კარგია თუ წელსაც იქნება, მოხალულები ვიქნებით. მარტო სოციალურად კი არა, ყველას უნდა დაუფინანსდეს. Тут сашуалеба, რა თქმა უნდა. ყველაფერი გაძვირებულია, პროდუქტი, ხილი, ბოსტნეული, ყველაფერი გაძვირებულია და ამიტომ ძალიან კარგი იქნება თუ კი შეღავაც მოგცემენ. დაგვად გაბაშვილო, რა თქმა დაგმადგება, გაზი და შუქი რო გადაგიხადოს ადამიანმა, მადლობა და ნეტა წელსაც გადაგვიხადონ. მე პენსიონერი ვარ და სოციალურად არ ვარ, აბარა ვარ. იმიტომ ივეცი თქმა და რამე რო შეღავათ უნდა მოგცემ, თუ არ მოგცემს მეორე წუთი აღარ მივცემ თქმას, აბარა ვქნები. არიან ოჯახები, რომლებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომელიც არის, რომელიც საერთოდ ვერ ჯდება იმაში და იმისთვის მნიშვნელობა არ აქვს, იქნება თუ არა. სხვებიც არიან ისეთები, რომელიც უბრალოდ ვერ აკმაყოფილებენ იმას, რა ქვია, მოთხოვნებს, მაგრამ არც იმაზე უკეთესად არ არიან ბევრად. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ძალიან ხალხისთვის ესეთი უმუშევრობა, გაჭირვებული ხალხი და რა თქმა უნდა, ყველა დახმარება მისაღებია. პირველ რიგში სოციალურად დაუცველებისთვის, თუმცა სხვა ფენაც გასათვალისწინებელია აუცილებლად. სოციალურად დაუცველიცა ვარ ერთსალე და პენსიონერიცა ვარ უკვე, მაგრამ არც აიდან არანაირ დახმარება დღემდე არ მიგვიღია და ამის მერე თუ რამე იქნება, დიდი მადლობელი ვიქნები. ასე აქვს, მაშინ რატომ აძვირებენ თუ უნდა აგვინაზღაურონ, ეს ვერ გამიგია, არ ვიცი. უნდა იყოს ყველასთვის, ყველა პენსიონერისთვის, ზოგადად ყველა შეჭირვებულისთვის. და ვისაც აქვს საშუალება, იმათ ნამდვილად არ უნდა დაუფინანსებს. მილიონერებს და მულტიმილიონერებს და ასე შემდეგ.